20 წელი მიხდება, აი რაც ბორჯომში ძველი ბაზარი არსებობს, იქიდან ვაჭრობ. ერთი წელი დავჯექი სახში, მაგრამ ვერ გავძელი ვინაიდან. მე სხვასავით არ მქონდა საჭმელი, არ მქონდა სასმელი და სამი შვილის დედა ვიყავი. მე ვთქვი ჩემს შვილებს სხვას როგორ შევაჩერებ და როგორ ვათხოვნინებ რამეს. ჯერ ჩემი წავიღე, მერე ფული რომ მომიგროვდა ისეთი, თბილისშიც მივაჭრია ბებო, ახალქალაქშიც მივაჭრია. ასე დავიწყებ ხოლმე ბებო, დილით ავდგები 6-ის ნახევარზე, წავალ ბოსელში, მოვწელ იმ ხუთ ჩემ ძროხას. ხოლოდ გარეკვით და მორეკვით და დამბით მე არა, აი ჩემი მეუღლე მეხმარება მაგაში ძალიან. არ არის ტრანსპორტი, აი მე ამდენი წელია რომ დავდივარ, აი ვერ ვიტყვი, მაგრამ ლამის ყველა მცნობს. ძღოლები, აი ახლა აბასთუმანი თბილისის ძღოლმა პატარა მანქანით ჩაიარა, გააჩერა. მართალიაო, მარშრუტკა არ მყავს, მაგრამ მე წაგიყვანო. მეორე ჩაიარა ამ კაცმა ისევე და დატვირთული მიდიოდა, ბევრი ხალხი ყავდა პატარა მანქანაში და ბებო, ჩემი მანქანა მეორე პატარა უკან მოდის, ეხლა დავრეკავ და ის გაგიჩერებსო. აი ასე უყვარვარ ხალხს. ზოგი დედას მიძახის ბორჯომში, ზოგი ბებოს. სახელით ვერა არ მომმართავენ. არასოდეს არ ამიქნევია ხელი. თუ გაჭირება არის და ვერ წავედი და რაღაცა დაგჩები სახლში. იმ დღეს და მეორე დღეს მე დავრეკავ იქით, თუ ვინმე მიდიხარ სოფელში ასე და მარშრუტკები არ დადიან ბებო და აი ასე დავდივარ წვალებით და იმით. ეხლაც რო თქვენს გადაიდოთ ებერლამდეო, ძალიან მეწყინა, მაგრამ რა ვქნა.